ბათუმში საიას მიერ ორგანიზებული შეხვედრა მიმდინარეობს, რომელზეც სექსმუშაკების პრობლემებს განიხილავენ. ღონისძიებას აღნიშნულ საქმიანობაში ჩართული ქალებიც ესწრებიან და თავიანთ პრობლემებზე საუბრობენ. უფრო კონკრეტულად შეხვედრის შესახებ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. სტუდიაში საიას იურისტი თათია მჭედლიშვილი მოვიწვევთ. მოგესალმებით, თათია, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. პირველ რიგში შეხვედრის შესახებ რომ გითხრათ, რა მიზანს ემსახურება, ვინ ესწრება და რა ფორმატში მიმდინარეობს? მოგახსენებთ, პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის და მივესალმებით თქვენს მსმენელს. შეხვედრა მიმდინარეობს უკვე მესამე დღეა ბათუმში. შეხვედრას ესწრებიან არა მხოლოდ საიას იურისტები, არამედ უშუალოდ თემის წარმომადგენლები, სექსმუშაკი ქალები და წამალდამოკიდებული ქალები და ამავდროულად ჟურნალისტებიც. პროექტი და ეს შეხვედრა უშუალოდ ხორციელდება პროექტის ფარგლებში. ამ პროექტის სახელწოდება მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის გაზრდა წამალდამოკიდებული და ნარკოდამოკიდებული და სექსმუშაკი ქალებისათვის. ეს პროექტი უშუალოდ ფინანსდება, ხორციელდება ღია საზოგადოების საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით და საიასთან ერთად ამ პროექტში ჩართულები არიან სხვა სათემო ორგანიზაციებიც. აკესო, რომელიც არის სათემო ორგანიზაცია და მუშაობს წამალდამოკიდებული ქალების პრობლემებზე და თანადგომა, რომელიც ორიენტირებულია სექსმუშაკი ქალების პრობლემებზე. ეს შეხვედრები თემაზე რომ გადავიდეთ. ამ შეხვედრის ფარგლებში სექსმუშაკ ქალებს და წამალდამოკიდებულ ქალებს კონდათ საშუალება დასწრებოდნენ სხვადასხვა ტრენინგებს და ინფორმაციულ სესიებს, მათ შორის სამართლებრივი მიმართულებით, სამართლებრივი კუთხით მიიღოთ რჩევები მათი უფლებების შესახებ, ამავდროულად პერსონალური მონაცემების ინსპექტორის აპარატთან კონდათ მათ შეხვედრა და ესწრნენ სესიებს ჯანმრთელობის დაცვის კუთხით სხვადასხვა პროგრამების შესახებ და კონდათ სივრცე, სადაც თავად შეძლოთ უშუალოდ დასაუბროთ მათი პრობლემების შესახებ და იმ საჭიროებების შესახებ, რაც არის პრიორიტეტული მათთვის. და აი პრობლემებზე რომ გადავიდეთ უკვე, აი ყველაზე ვიცით რომ პრობლემებზე საუბრობენ ეს ქალები და აი ყველაზე მწვავე პრობლემა აი მესამე დღეა უკვე მსჯელობთ, აი რა გამოიკვეთა, აი რა აწუხებთ ყველაზე მეტად აღნიშნულ საქმიანობაში ჩართულ ქალებს. ალბათ ყველაზე მწვავე პრობლემები დავყოფ თემებს პირობითად სექსმუშაკი ქალებისთვის. არის პრობლემები, ისინი როგორც მოგეხსენებათ, დღესდღეობით არის ლეგალიზებული პროსტიტუცია საქართველოში და დღესდღეობით პროსტიტუციაში ჩართული ქალები, სექსმუშაკები ექვემდებარებიან ჯარიმას ამ საქმიანობაში ჩართვისთვის. ჯარიმა შეადგენს 20 ლარს, თუმცა ხშირ შემთხვევაში პოლიციის თანამშრომლები ჯარიმის ამ ოდენობის ნაცვლად უწევენ ხოლმე ჯარიმას დაუმორჩილებლობისთვის, რომლის რაოდენობაც ბევრად მეტია, ბევრად აღემატება 10 ჯერ უფრო მეტია, ვიდრე რეგისტრირებული ჯარიმა პროსტიტუციისთვის. გამომდინარე აქედან ხშირად აქვს თხოვნა პრობლემები ამ ქალებს უშუალოდ პოლიციასთან, ორგანოსთან, რომელიც უნდა იყოს მათი უფლებების დამცველი. ხშირ შემთხვევაში აღმოჩნდება ხოლმე, რომ ისინი არიან მათი უფლებების დამრღვევები. არის შემთხვევები და გაგვაცნეს ასეთი შემთხვევების შესახებ, როდესაც პოლიციის თანამშრომლები მათ სთავაზობენ უფასო სქესობრივი მომსახურებას და მის სანაცვლოდ ისინი ეუბნებიან, რომ არ დაუწერენ ჯარიმას თუ დათანხმდებიან ამგვარ კავშირზე. ეს არ არის ერთჯერადი შემთხვევები და მხოლოდ ერთი და ორი ქალის პრობლემა, ეს არის მასიური და ხორციელდება ამგვარად, როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა მხოლოდ თბილისში, არამედ სხვა რეგიონებშიც, მათ შორის ბათუმშიც არის ეს პრობლემა და ბათუმელი პოლიციელებიც მათ შორის არ ღვევენ სექსმუშაკების უფლებებს უხეშად. ვერ დავადასტურებ ბათუმს და თბილისს და ანუ უფლებრივი პრობლემები რომ აქვს პოლიციასთან, ეს ცალსახაა და ამას ადასტურებენ ჩვენთან საუბრისას. ამავდროულად მეორე თემზეც მინდა ვისაუბროთ წამალდამოკიდებულ ქალებზეც, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში სტიგმატიზებულია ეს მიმართულებაც და წამალდამოკიდებული ქალები დაახლოებით 10% შეადგენენ წამალდამოკიდებული ადამიანების საქართველოში და მხოლოდ მათი დაახლოებით 2%-ია ჩართული მეტადონის პროგრამაში. ამ პროგრამაში ისინი ხშირად ხდებიან ხოლმე დისკრიმინაციის მსხვერპლნი და განიცდიან შევიწროებას და რეალურად ისინი ხდებიან დისკრიმინაციის მსხვერპლნი წამალდამოკიდებული მამაკაცებისგან. მათ უწევთ მომსახურების მიღებისას რიგში დგომა წამალდამოკიდებულ კაცებთან ერთად, არ არის გამიჯნული ეს რიგი და ამ პროცესში მხოლოდ იმიტომ რომ ისინი არიან ქალები და მხოლოდ იმიტომ რომ ისინი მოიხმარებენ ნარკოტიკებს, ეს მამაკაცების მხრიდან აქვთ უწევთ მთელი რიგი შეურაცხყოფის ატანა ძირითადად სიტყვი არის. კი ბატონო, ისევ სექსმუშაკებს რომ დაუბრუნდეთ, აი ვიცით რომ კლიენტების მხრიდან ძალადობაზეც საუბრობენ ისინი და ამ შემთხვევაშიც სამართალდამცველები, როგორც ვიცი, არ ახდენენ ადეკვატურ რეაგირებას. აი ამაზე რა ასყვებიან ეს ქალები და სპექტრი არის მომართული ძალადობის ამ ქალების წინააღმდეგ, იქნება ეს ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური თუ ეკონომიკური ძალადობა, მათ შორის კლიენტების მხრიდან ძალადობასაც ექვემდებარებიან ხოლმე. ძირითადად სიტყვიერს, ბოლო წლების განმავლობაში, ვინაიდან ჩვენ პროექტის ფარგლებში უკვე 3 წელია ვმუშაობთ და იკლავ სტატისტიკამ და უმჯობესდება ვითარება, თუმცა მაინც გვაქვს პრობლემები ამ მიმართულებით. რეალურად ისინი ან არ მიმართავენ პოლიციას, ან მიმართავენ ამ საკითხებზე, მაგრამ არაეფექტურია. რადგან როგორც ზემოთაც
აღნიშნე, თავად პოლიცია არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში უფლების დამრღვევი და არაფრით არ განსხვავდება იმ კლიენტებისგან, რომლებიც არ ყვევენ ამავდროულად მათ უფლებებს. აი თქვენთან ურთიერთობისას როგორ იქცევენ ეს ქალები, არიან თუ არა ღია და უკვე დაიწყეს თუ არა მომართვა, ასე ვთქვათ და თავიანთ უფლებებზე თუ საუბრობენ, თავიანთ უფლების დარღვევაზე თუ საუბრობენ. რადგან ჩვენ უკვე მუშაობთ ამ მიმართულებით და დაგვიკრა გარკვეული გამოცდილება, უშუალოდ ბენეფიციარებზე ვართ გასული და მათ აქვთ გარკვეული ნდობა საიას მიმართ. არ არის ეს პირველი პროექტი და პირველი ტრენინგი, რომელსაც ესწრებიან, სხვადასხვა მიმართულებით აქვთ ხოლმე შეხება ჩვენთან, მოდიან ისინი გვესაუბრებიან თავიანთ სამართლებრივ პრობლემებზე, თუმცა ჭირს რეალურად სამართალდამცავი ორგანოებისთვის მიმართვა, ვინაიდან ისინი ერიდებიან, რომ გაამჟღავნონ საკუთარი სახელი. ხშირ შემთხვევაში მათმა ოჯახის წევრებმაც კი არ იციან, რომ ისინი ჩართულნი არიან ამ საქმიანობაში. მიუხედავად იმისა, რომ რეალურად ეს ქალები აცხადებენ ჩვენთან, რომ მათი ჩართვის მიზეზი ამ საქმიანობაში არის ეკონომიკური მდგომარეობა და სოციალური ფონი და რეალურად ხშირ შემთხვევაში ისინი ოჯახში ერთადერთი ადამიანები არიან, ვინც მუშაობენ, მათმა ოჯახის წევრებმა ეს ინფორმაცია არ იციან. მალავენ თავიანთ სახელს და მათთვის პრობლემას წარმოადგენს ორგანოებისთვის მიმართვა და ამ საქმეებზე საჯაროდ საუბარი. თუმცა ჩვენთან საუბრებში არ მალავენ ხოლმე ამ ფაქტებს და იგივე პოლიციელების მხრიდან ძალადობის ფაქტებზე ცხიად საუბრობენ. აი საინტერესო რამდენი ხანი ხორციელდება უკვე ეს პროექტი და რაიმე სახის პროგრესი თუ არსებობს, იგივე კლება თუ არის ასეთი შემთხვევებისა, როცა სამართალდამცველები არ ღვევენ უფლებებს და არ აიცავენ. ვინაიდან არანაირი ბაზა არ არსებობს იმის ამ ადამიანების სტატისტიკის და რამდენია წარმომდამოკიდებული საქართველოში, რეალურად რამდენი არის პროსტიტუციაში ჩართული, ვერ ვსაუბრობთ უშუალოდ ციფრებზე მტკიცებით ფორმაში, თუმცა უკვე მესამე წელია რაც ეს პროექტი ხორციელდება, როგორც უკვე აღნიშნე და სათემო ორგანიზაციების აქტიური მონაწილეობით, საიას აქტიური მონაწილეობით მომართვიანობა გაიზარდა ჩვენთან, თავდაპირველად თუ სამართალდამცავი და ადვოკატი, საიას იურისტი ასოცირდება და პოლიციელთან მათთვის და გარკვეულწილად ერიდებოდნენ კიდეც იურისტთან კომუნიკაციას, ახლა უკვე უჩნდებათ მოლოდინი, რომ შეიძლება ქონდეთ ჩვენი იმედი ამავდროულად ისწავლოს მთელი რიგი საჭიროებები, რასაც იყენებენ პრაქტიკაში, მაგალითად რეკავენ ხოლმე გენინსპექციის ნომერზე, ანუ უბნებიან ამ პოლიციელებს, რომ თუ ისინი განაგრძობენ მათი უფლებების დარღვევას და რეკავენ გენინსპექციაში და პოლიციელების მხრიდან ამას ერთგვარი რეაგირება მოჰყვა და მათი უფლებები ნაკლებად ილახება ამის შემდეგ. აი არასრულწლოვანებზე მინდა გკითხოთ, იგივე პროსტიტუციაში და ნარკოდამოკიდებულებაში, აი როგორი ვითარება არის ამ ხრივ და თუ მოუმართავ თქვენთვის იგივე არასრულწლოვან გოგონებს, რომელსაც აიძულებენ პროსტიტუციაში ჩაბმას. საიას ამ პროექტის ფარგლებში გვაქვს ხოლმე, ანუ აუთრიჩებზე საველე სამუშაოები ასეთი არსებობს, როცა სოციალური მუშაკები დადიან და ადგილზე ხვდებიან უშუალოდ ბენეფიციარებს, ქონია გამოცდილება და მათთან ერთად როდესაც წავსულ მე ჩემს პრაქტიკაში არასრულწლოვანი ბენეფიციარი არ შემხვედრია ჯერ. რეალურად ჩვენ დღესაც არ გვყოლია არასრულწლოვანი ბენეფიციარი იქ და არ გვაქვს ამის შესახებ კონკრეტული ინფორმაცია, თუმცა დაკავებულები ვართ და ჩართული ვართ ამ საქმიანობაში და ფაქტების გადამოწმების ეტაპზე ვართ, მივმართეთ საჯარო უწყებებს, სამთავრობო უწყებებს საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის თაობაზე და როგორც ეს ფაქტები დადასტურდება და რეალური ფაქტი გვექნება, ჩვენ დავიწყებთ მუშაობას ამ მიმართულებითაც. კი ბატონო, და ბოლოს რომ გითხრათ, აი საიას რეკომენდაციები როგორი არის, იგივე სახელმწიფოს მხრიდან საკანონმდებლო ბაზის დახვეწ და აი ამ მდგომარეობის გამოსწორების შესაძლებლობა. ზოგადად მდგომარეობაზე, ანუ მხოლოდ ერთი მიმართულებით მუშაობა არ მოგცემს შედეგს, მხოლოდ სამართალდამცავების ჩართულობა და მხოლოდ ბენეფიციარების ჩართულობა ამას ვერ გამოასწორებს, საჭიროა ჟურნალისტების აქტიური მონაწილეობაც და რასაც ისახავდა რეალურად ეს ტრენინგიც მიზნად, ჩვენ როგორც უკვე აღნიშნე, ზემოთაც ჟურნალისტებიც გვყავდა ამ პროექტის პროგრამებში ჩართული, ისინი მომზადებენ სიუჟეტებს, მათ შორის მომზადებენ სიუჟეტებს, მედია პროდუქტებს ამ მიმართულებით და ახალისების მიზნით 3 გამარჯვებული მედია პროექტი დააჯილდოვდება მედია პროდუქტი. გარდა ამისა, საკანონმდებლო კუთხით გვაქვს ხარვეზები ორი მიმართულებით, როგორც ნარკომომხმარებელთა მიმართ, ასევე პროსტიტუციის მხრივ, იგივე პირობითად ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში არის ეს მუხლი პროსტიტუცია, რომელიც ისჯება გაფრთხილებით ან ჯარიმით და გონია რომ მიზანშეუწონელია ამ მუხლის არსებობა დღესდღეობით კანონმდებლობაში. და მთავარი ფაქტორი ალბათ არის საზოგადოების მზაობა, ცნობიერების ამაღლება. მათ უნდა გააცნობიერონ, რომ წარმომდამოკიდებული ქალები და ნარკომომხმარებელი ქალები და სექსმუშაკი ქალები არიან საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, მათ აქვთ ისეთივე უფლებები და სარგებლობენ ისეთივე უფლებები, როგორც სხვა ადამიანები და მხოლოდ იმიტომ, რომ დღესდღეობით მათ აქვთ ასეთი პრობლემები, არ ნიშნავს იმას, რომ მოკლებულნი უნდა იყვნენ დაცვის ბერკეტებს. კი ბატონო, მადლობა თათია, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს კითხვებს საიას იურისტი თათია მჭედლიშვილი პასუხობდა.